საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალა განცხადებას ავრცელებს, სადაც ნათქვამია, რომ საქართველოში რუსეთთან კავშირის დაბრალება ლიბერალების საყვარელი იარაღია. საზოგადოებრივ მოძრაობას მოჰყავს დონალდ ტრამპის რამდენიმეწლიანი დავის მაგალითი საგამოძიებო ბიუროსთან, საიდანაც გაირკვა, რომ რუსეთთან ტრამპის არალეგალური კავშირების შესახებ პოლიტიკური და იურიდიული ბრალდება ყოველგვარ საფუძველს იყო მოკლებული. ყველაფერი ქართულისთვის რუსულის დარქმევა, ჰიბრიდული ომისთვის დამახასიათებელი მარტივი მანიპულაცია. რაც ყველაზე საინტერესოა, ამ ყველაფრის მიზანი საქართველოში მეორე ფრონტის გაჩაღება, რაც აუცილებლად ქვეყანაში რუსული ტანკების შემოსვლით დასრულდება. ყველაზე შემაშფოთებელი კი ისაა, რომ ამ კამპანიას ეგრეთ წოდებული ლიბერალები დასავლეთის სახელი და ხშირად დასავლური დაფინანსებით აწარმოებენ. ნათქვამია გავრცელებულ განცხადებაში. თუ ჩვენ ვიტყვით, რომ NGO-ების ფინანსური გამჭვირვალობა აუცილებელია, ეს არის რუსული, და თუ იგივეს იტყვიან ევროპარლამენტში, ეს არის ევროპული. თუ პრემიერი ღარიბაშვილი იტყვის, რომ რუსეთის უკრაინაში შეჭრის ერთ-ერთი მიზეზი იყო ნატოში ინტეგრაცია, ეს არის რუსული, და თუ აბსოლუტურად იგივეს იტყვის ევროკომისიის პრეზიდენტი და ნატოს ხელმძღვანელობა, ეს არის ევროპული. თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ვასალური დამოკიდებულება არ არის სწორი არც ამერიკასთან, არც ევროპასთან, ეს არის რუსული, და თუ იგივე სიტყვის მაკრონი და ევროკავშირის ლიდერები, მაშინ ეს არის ევროპული.